აღმოსავლეთ პარტნიორობის რიგის სამიტის შედეგების შეფასებისას პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველომ 6 თვეში ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის იმპლემენტაციის კუთხით მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. პრემიერის განცხადებით, ეს პროცესი უნდა დაწყებულიყო 2010 წელს, მაშინ როდესაც მოლდოვამ დაიწყო. მოლდოვამ ვიზის ლიბერალიზაციას უკვე მიაღწია, რადგან მათ პროცესი ჩვენზე ადრე დაიწყეს. პრემიერის ეს განცხადება ფაქტ-მეტრის კვლევის საგანი გახდა და ის შეფასდა როგორც მცდარი. აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები მობილური პარტნიორობის შეთანხმებით სარგებლობენ. ეს ევროკავშირისა და პარტნიორი სახელმწიფოებს შორის ორმხრივი ურთიერთობის ყველაზე სრულყოფილ ხელშეკრულებას წარმოადგენს. გარდა ამისა, ევროკავშირთან სავიზო პროცედურების გამარტივებულ ფორმას კიდევ ორი პროგრამა უზრუნველყოფს. ესენია: ვიზა ფასილიტაციისა და რეადმისიის შეთანხმება და ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა. ევროკავშირმა მოლდოვასთან ვიზების გამარტივებული წესით მიღებაზე თანამშრომლობა 2007 წელს ვიზის ფასილიტაციის შეთანხმებით დაიწყო. 2008 წელს კი მობილური პარტნიორობის შესახებ შეთანხმება გააფორმა. რაც შეეხება ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმას, მოლდოვამ ის 2011 წელს მიიღო. აღმოსავლეთ პარტნიორობის 2015 წლის მაისის სამიტის დეკლარაციაში ვკითხულობთ, რომ მოლდოვამ წარმატებით შეასრულა ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა. შესაბამისად, მოლდოვის მოქალაქეებმა ევროკავშირში უვიზოდ მიმოსვლის უფლება მოიპოვეს. 2008 წლის 1 სექტემბერს უმაღლესი დონის საგანგებო შეხვედრაზე მიღებული გადაწყვეტილებით ევროკავშირმა საქართველოსთან ვიზების ლიბერალიზაციის პროცესის დაწყების ვალდებულება აიღო. 2009 წლის ნოემბერში საქართველომ ევროკავშირთან მობილურობის საკითხების შესახებ თანამშრომლობის შეთანხმება გააფორმა. ევროკავშირთან ვიზის ფასილიტაციის შეთანხმებას კი საქართველომ 2010 წელს მიაღწია. მოლდოვასთან მისი სპეციფიური მდგომარეობიდან გამომდინარე მოლაპარაკებების პროცესი თავად გადაწყვეტილება იყო მიღებული უფრო ადრე, რომ მოლდოვასთან პასპორტები, რეალურად პასპორტი მათ რუმინეთის ძალიან ბევრი იყო და ამიტომ ტექნიკურ პრობლემას ის ნაკლებად წარმოადგენდა. ჩვენთან ეს პროცესი დაიწყო უფრო გვიან. მთავარი საკითხი არის, რამდენად დროულად გავდივართ ჩვენ იმ ეტაპებს, რამდენად დროულად ვასრულებთ იმ ვალდებულებებს, რაც საბოლოოდ უკვე ვიზის გახსნამდე მიგვიყვანს. ამ ეტაპზე ის შეფასებები, რაც იყო, ჩვენ გვაქვს გარკვეული ხარვეზები ვალდებულებების შესრულებაში და სწორედ ამიტომ არ იყო მიცემული ჯერჯერობით, მაგალითად რიგის სამიტზე ვიზა და არა იმიტომ, რომ ჩვენ გვიან დავიწყეთ ეს პროცესი. მოლდოვამ ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა 2011 წელს მიიღო. საქართველოს კი ეს გეგმა 2013 წელს გადაეცა. შესაბამისად, აზრს მოკლებულია იმის თქმა, რომ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულება მოლდოვასთან ერთად უნდა დაეწყო, რადგან მოლდოვამ ხელშეკრულება 2 წლით ადრე მიიღო.